კიდევ ერთხელ მოგესალმებით კურიერის სპეციალური გამოშვებით ბრუნდება პირდაპირ ეთერში მე თამთა გაზაშვილი ვარ. გრძელდება გაეროს გენერალური ასამბლეის საგანგებო სხდომა, განიხილავენ უკრაინაში რუსეთის შეჭრის საკითხს. უკვე იწყება გამოსვლები, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. გენერალურმა მდივანმა დიდი ძალისხმევა ჩადო იმაში, რომ დაეწინაურებინა დიპლომატიური დიალოგი და ასე მოეგვარებინა კონფრონტაცია უკრაინაში და მთლიანად რეგიონში. ჩვენ ვიზიარებთ გაერთიანებული ერების ქარტიის პრინციპს და მისწრაფებებს, რომელიც უკავშირდება პრობლემის მშვიდობიანად მოგვარებას. ჩვენ უნდა გადავხედოთ წარსულს და არასოდეს უნდა დაგვავიწყდეს, რომ გაერო შეიქმნა როგორც მეორე მსოფლიო ომის შედეგი, როგორც ადამიანების, კაცობრიობის ერთობის სიმბოლო, რომელიც ასახავს იმას, თუ რა დამანგრეველი შედეგები შეიძლება მოუტანოს ომმა კაცობრიობას. აღარასოდეს უნდა განიცადოს დედამიწამ ეს მძიმე შედეგები. ჩვენ ვდგავართ არაერთი გლობალური გამოწვევის წინაშე, პანდემიის ჩათვლით, კლიმატური ცვლილებების ჩათვლით. პატარა და მოწყვლადი ქვეყნის წარმომადგენელი, მე შეშფოთებული ვარ უკრაინაში დღეს მიმდინარე მოვლენებით. We need each other more during this difficult period. Let us ჩვენ use გვჭირდება all ერთიანობა. ამ რთულ სიტუაციაში უნდა გამოვიყენოთ მრავალფუნქციური ინსტრუმენტები იმისათვის, რომ მივაღწიოთ მშვიდობას, რადგან საფასური იქნება ძალიან მაღალი, თუ კი ამას ვერ შევძლებთ. ჩემი სახელმწიფო მხარს უჭერს ამ რეზოლუციას. გმადლობთ, ბატონო პრეზიდენტო. I now give the floor to the distinguished representative of Myanmar. Myanmar's წარმომადგენელს გადავცემ სიტყვას. Mr. President, Mr. General. მოგესალმებით. We welcome the convening of this emergency special session. ჩვენ ვუერთდებით ამ საგანგებო სპეციალურ სესიას. მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ ეს სესია ჩაატარეთ, რადგან ეს არის ძალიან დროული შეხვედრა და ყველა ქვეყანა უნდა იყოს ჩართული, მცირე თუ დიდი, და უნდა აცნობიერებდეს სიტუაციის სერიოზულობას, რომელიც ამჟამად უკრაინაშია. და ჩვენ უნდა გამოვთქვათ ჩვენი შეშფოთება უნივერსალური ორგანოს დახმარებით, რომელსაც ქვია გაერთიანებული ერების ორგანიზაცია. ჩემი სახელმწიფო მხარს უჭერს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენულობას, ისევე როგორც ყველა სხვა ქვეყნის თავისუფლებასა და სუვერენულობას შესაბამისად, გმობთ უკრაინაზე თავდასხმას და პროვოცირებულ თავდასხმებს უკრაინელ ხალხზე. ეს არის გაეროს ქარტიის ცალსახად დარღვევა, ისევე როგორც საერთაშორისო სამართლის დარღვევა. ჩვენ მოვუწოდებთ ყველას, რომ პატივისცენ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას, ჩვენ თვალს ვადევნებთ მიმდინარე სიტუაციას უკრაინაში და ძალიან სამწუხაროა, რომ სიტუაცია კიდევ უფრო მძიმდება დროთა განმავლობაში რუსეთის მხრიდან. შედეგად ბევრი ადამიანი დაიღუპა და ათასობით ადამიანი დარჩა სახლკარის გარეშე. ადამიანები იტანჯებიან და ჩვენ ყველას მოვუწოდებთ, რუსეთს მოვუწოდებთ უკრაინაზე თავდასხმის დაუყოვნებლივი შეწყვეტისაკენ. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ
უკრაინელი ხალხის თავისუფლება არის ხელშეუხებელი, რადგან ჩემი სახელმწიფოც იგივე პრობლემების წინაშეა რეალურად. კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის მსხვერპლი გავხდით არაერთხელ. არა ადამიანური თავდასხმები განხორციელდა არაერთ ოჯახზე, რელიგიურ დაწესებულებაზე, სკოლაზე და განადგურდა სახლები. შესაბამისად 100,000-ობით ადამიანს მოუწია რომ დაეტოვებინა საკუთარი საცხოვრებელი და იქცა დევნილად. დევნილები მოიცავს მოწყვლად ჯგუფებს, როგორც არის ადამიანების შეზღუდული შესაძლებლობებით, ხანში შესული ადამიანები, ქალები და ბავშვები. მე მოუწოდებ უკრაინის მეზობელ ქვეყნებს, რომლებმაც უკვე გახსნეს თავიანთი საზღვრები, რომ მაქსიმალურად დაეხმარონ ამ ადამიანებს, უკრაინელებს და სხვა ეროვნების წარმომადგენლებსაც, რომლებიც გაიქცნენ ომს თავიანთი საცხოვრებლებიდან. ჩვენ ასევე მადლობას ვუხდით ყველა სახელმწიფოს, რომელიც მხარს უჭერს უკრაინას ნებისმიერი გზით. მე მოუწოდებ მათ, რომ ასე გააგრძელონ მომავალშიც და გააკეთონ უფრო მეტი. Mr. President, the UN Charter clearly begins with, I quote, "We, the peoples of the United Nations, determined to save succeeding generations from the scourge of war," end quote. I wish to further recall that, quote, "We, the peoples of the United Nations, to unite..." გაერთიანებული ერების ორგანიზაციების წარმომადგენლები ინარჩუნებენ ერთიან პოზიციას უსაფრთხოებისა და სტაბილურობის მიმართ და ჩვენ პატივს ვცემთ საერთაშორისო სამართალს. დაუშვებელია სამხედრო ძალის გამოყენება მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ. დროა რომ გაეროს ქარტიის პრინციპები დავიცვათ ხმამაღლა. ჩვენ მხარს ვუჭერთ ამ რეზოლუციას და ვაძლევთ ხმას მის სასარგებლოდ. გმადლობთ. I thank the distinguished representative of Myanmar. And I now give the floor to the distinguished representative of Pakistan. ახლა გადავცემ სიტყვას პაკისტანის წარმომადგენელს. ბატონო პრეზიდენტო, Mr. President, პაკისტანი იცავს გაეროს ქარტიის ფუნდამენტურ პრინციპებს. ჩვენ ვგმობთ ძალის გამოყენებას ქვეყნის დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ. Equally, Pakistan upholds the principle of equal and indivisible security for all. These principles პაკისტანი მხარს უჭერს, რომ ეს პრინციპები საერთაშორისო დონეზე იქნას დაცული და უნივერსალურად მიღებული. პაკისტანის პრეზიდენტი არის ღრმად შეშფოთებული უკანასკნელი მოვლენებით, რომელიც მიმდინარეობს უკრაინაში. Prime Minister Imran Khan has regretted the latest situation between Russia and Ukraine and said that Pakistan hoped that diplomacy და პაკისტანი იმედოვნებს, რომ დიპლომატიას შეუძლია სამხედრო კონფლიქტის მოგვარება. ჩვენ მუდმივად ხაზს უსვამთ დეესკალაციის საჭიროებას, განახლებულ მოლაპარაკებებს, მდგრად დიალოგს და მუდმივ დიპლომატიას. ყველა ძალისხმევა უნდა იქნას მიმართული იმისკენ, რომ თავიდან ავიცილოთ კონფლიქტის ესკალაცია და ეკონომიკური დაძაბულობა, რომელსაც შეუძლია გამოიწვიოს უზარმაზარი საფრთხე საერთაშორისო უსაფრთხოებისა და გლობალური სტაბილურობის წინაშე.
developing countries are hit the hardest. განვითარებადი ქვეყნები ყველაზე უფრო მეტად ზარალდებიან ეკონომიკური თვალსაზრისით ნებისმიერ წერტილში მომხდარი კონფლიქტისაგან. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ დიალოგები, რომელიც წარიმართება უკრაინისა და რუსეთის სახელმწიფოს წარმომადგენლებს შორის, იქნება წარმატებული და წერტილს დაუსვამს სიტუაციის გამწვავებას. მრავალმხრივი შეთანხმება უნდა იქნას მიღწეული საერთაშორისო სამართლის ფარგლებში და ამ ხრივ, რა თქმა უნდა, უმთავრესია დავიცვათ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ქარტიის მთავარი პრინციპები. პაკისტანი ასევე მხარს უჭერს ჰუმანიტარული დახმარების გაწევას უკრაინაში დაზარალებული ადამიანებისათვის. პაკისტანის მთავრობა ღელავს პაკისტანელი მოქალაქეებისა და სტუდენტების უსაფრთხოებაზე უკრაინაში. მათი უმრავლესობა უკვე ევაკუირებულია და ისინი, ვინც რჩებიან, იქნებიან ევაკუირებულნი უახლოეს მომავალში. ჩვენ ვაფასებთ უკრაინული მთავრობის თანამშრომლობას ამ ჭრილში, ისევე როგორც უნგრეთის და პოლონეთის მთავრობის თანამშრომლობას. გმადლობთ. გმადლობთ. And I now give the floor to the distinguished representative of Djibouti. ახლა გადავცემ სიტყვას ჯიბუტის წარმომადგენელს. Mr. President, ბატონო პრეზიდენტო, Mr. Secretary ბატონო General, გენერალურ დივანო, Djibouti welcomes the convening of this emergency special session. ჯიბუტი ესალმება General Assembly to address სესიის ჩატარების იდეას, რათა განვიხილოთ უკრაინაში მიმდინარე მოვლენები. Ukraine. ეს აგრესია, რომელიც განხორციელდა უკრაინის წინააღმდეგ. The Security Council failed to act in unison after the veto cast. უსაფრთხოების საბჭომ ვერ მოახერხა ეფექტური მექანიზმების გამოყენება ამ კონფლიქტის პრევენციისათვის. მიუხედავად იმისა, რომ სწორედ ამ საბჭოს უმთავრესი პასუხისმგებლობა საერთაშორისო უსაფრთხოების შენარჩუნება. The refusal expressed by a majority of member states to be paralyzed into inaction is a testament to the commitment of member states to ensure that the UN remains relevant in the face. წევრი სახელმწიფოების უმრავლესობა რომ გამოხატავს ერთიან პოზიციას დღეს ამ სესიის ფარგლებში გამოხატავს აღნიშნავს სწორედ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის პოზიციას და იმ ფაქტს რომ გაერო იცავს მშვიდობას. ყველა სახელმწიფოს გაეროს ქარტიის მეორე მუხლის ფარგლებში აქვს იმის უფლება რომ გამოიყენოს სამხედრო ძალები საკუთარი პოლიტიკური დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად. Which obligates parties to a dispute that is likely to endanger peace and security. მე მოვუწოდებ კონფლიქტში ჩართულ მხარეებს, რომ არ გამოიყენონ ისეთი იარაღი, რომელიც განსაკუთრებულ საფრთხეს შეუქმნის უდანაშაულო მოსახლეობას და გამონახონ დიპლომატიური მოლაპარაკებებისათვის გზები. აფრიკის კავშირთან ერთად ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოთ, რომ დაუყოვნებლივით ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება გაფორმდეს. რათა შევინარჩუნოთ მსოფლიოს მშვიდობა და ავიცილოთ თავიდან პლანეტარული კონფლიქტი. არც ერთი არგუმენტი არ გაამართლებს ძალის გამოყენებას, რომელიც ამ წამებში ხდება უკრაინაში. ჩვენ შეშფოთებულნი ვართ იმით, რომ რუსეთი მუდმივად სამიზნეში იღებს მოქალაქეებს, თავსესხმის სამოქალაქო დაწესებულებებს, ეს არის ჩვენი აზრით დაუშვებელი. და ჩვენ აქვს სურს ჰუმანიტარული დახმარება გაუწიოთ იმ ადამიანებს, რომლებიც ყველაზე მეტად ზარალდებიან და დაზარალდნენ უკვე ამ თავდასხმებისაგან. უკრაინელებმა გადაწყვიტეს, რომ მამაცურად დაეცვათ საკუთარი დამოუკიდებლობა, თავისუფლება და არ დანებებულიყვნენ
როგორც უკრაინის წარმომადგენელმა აღნიშნა, თუ უკრაინა არ დაიცავს საერთაშორისო სამართალს, მაშინ საერთაშორისო სამართალი დაკარგავს აზრს. არ უნდა მივცეთ 10 წლიანი პრაქტიკის განმავლობაში დამკვიდრებული ტრადიციების უგულებელყოფის უფლება აგრესორს. ჩვენ გამოვხატავთ პატივისცემას უკრაინის მიმართ და ვამბობთ ის, როცა საქმე ეხება იმ რეზოლუციას, რომლის განსახილველად შევიკრიბეთ, როცა საქმე ეხება თავშესაფრების გამოყოფას იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იქცნენ დევნილებად კონფლიქტის შედეგად. To deal with the discriminatory acts against Africans seeking refuge. However, we are alarmed at the persistent representations of negativity towards Africans and by so-called experts who რომ ექსპერტები ნეგატიურ განცხადებებს აკეთებენ აფრიკელი დევნილების წინააღმდეგ. Wars are the same regardless. წარსულში გაუკეთებიათ ასეთი განცხადებები და მე მინდა აღვნიშნო, რომ ომი არის ყველგან ომი, როგორც აფრიკის ტერიტორიაზე, ასევე უკრაინის ტერიტორიაზე, ამიტომ დევნილებს იქნებიან ესენი ევროპის კონტინენტზე თუ აფრიკაში უნდა გქონდეთ შესაბამისი თავშესაფარი. და ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში უნდა უზრუნველყოთ კონფლიქტის პრევენცია, მშვიდობის უზრუნველყოფა. მადლობთ. მადლობას ვუხდი ჯიბუტის წარმომადგენელს. And I now give the floor to the distinguished representative of Bhutan. ბუტანის წარმომადგენელს გადავცემ სიტყვას. Mr. President, Mr. Secretary General, Excellencies, we meet today in this August Assembly for the 11th emergency ჩვენ დღეს session ხვდებით მე-11 საგანგებო სესიის ფარგლებში, რათა პასუხი გავცეთ შემაშფოთებელ სიტუაციას, რომელიც უკრაინაშია. It is significant that owing to deadlock in the UN Security Council, this is the first time ეს არის პირველი პრეცედენტი 40 წლის განმავლობაში, როცა გაეროს დებულება მშვიდობის შესახებ არის საფრთხის ქვეშ. ბუტანი არის შეშფოთებული იმ კონფლიქტის ესკალაციით, რომელიც მიმდინარეობს უკრაინაში. ჩვენ ვუერთდებით ყველას, ვინც მხარს უჭერს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენულობას მისი საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ფარგლებში. მიმდინარე მოვლენება გვაჩვენა, რომ მთებსაც კი არ შეუძლიათ სამხედრო თავდასხმებისაგან ქვეყნის დაცვა და დღეს საფრთხის ქვეშ არის ამგვარი თავდასხმებისაგან საერთაშორისო უსაფრთხოება, საერთაშორისო მშვიდობა და ეს გასცდა უკრაინის საზღვრებს. მიაღწია ყველა სხვა ქვეყნამდეც. ბატონო პრეზიდენტო, ყველა ჩვენგანი იქნებით მცირე თუ დიდი სახელმწიფოს წარმომადგენელი, ღარიბი თუ მდიდარი ქვეყნის წარმომადგენლები, უნდა ვიდგეთ საერთაშორისო პრინციპების გვერდით და დავიცვათ გაეროს მთავრესი პრინციპები, რომელზეც პასუხისმგებელია გაეროს ყველა წევრი სახელმწიფო. ბუტანი არის პატარა და მშვიდობის მოყვარე ქვეყანა, რომელიც მუდამ მხარს უჭერს მშვიდობიან თანაარსებობას, კეთილმეზობლურ ურთიერთობებს და ჩვენ ვაძლევთ ხმას დამოუკიდებელი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის სასარგებლოდ. საფრთხე და ძალის გამოყენება მეორე სუვერენული სახელმწიფოს მიერ ვერასოდეს იქნება მისაღები. ჩვენ გმობთ ამგვარ საზღვრების ამგვარ შელახვას. ბუტანი შესაბამისად მხარს დაუჭერს რეზოლუციას, რომელსაც განიხილავს ასამბლეა და ამის გაკეთებით ჩვენ მოუწოდებთ ყველას, რომ პატივისცენ საერთაშორისო სამართალს და გაეროს ქარტიას.
ამასთან ბუტანი გამოხატავს საკუთარ შეშფოთებას იმ დანაკარგებთან დაკავშირებით, რომლის შესახებაც ინფორმაცია მუდმივად მოგვდის უკრაინის ომიდან. ჩვენ ვლოცულობთ უკრაინელი ხალხის ოჯახებისათვის, რომლებიც დაზარალდნენ, რომლებიც დაიღუპნენ ომის შედეგად, 100,000-ობით ადამიანი იქცა დევნილად. გმადლობთ. I thank the distinguished representative of Bhutan. მადლობა. And I now give the floor to the distinguished representative of Lao People's Democratic Republic. და ახლა გადავცემ სიტყვას ლაოს სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკის წარმომადგენელს. Mr. President, Mr. Secretary General, ბატონო პრეზიდენტო, as a peace-loving nation, გენერალურ მდივანო, როგორც მშვიდობის მოყარე ხალხი ჩვენ ვიცავთ გაეროს ქარტიის პრინციპებს და მის გამოყენებას საერთაშორისო სამართლის ფარგლებში ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მშვიდობის, დამოუკიდებლობის, მეგობრული ურთიერთობისა და ერთაშორისი თანამშრომლობის უზრუნველსაყოფად. როგორც ქვეყანა, რომელიც ცოტა ხნის წინ განიცდიდა საომარ კონფლიქტს, იყო საომარი კონფლიქტის წინაშე, ჩვენ საკუთარ თავზე ვიწვნიეთ არაერთი დამანგრეველი ეფექტი იმ ომისა, რომელმაც შეიწირა უამრავი ადამიანის სიცოცხლე. ჩვენ ვჯერა, რომ ეს კონფლიქტი უკავშირდება არა მხოლოდ ორ ომში ჩართულ მხარეს, არამედ ყველა ქვეყანას მსოფლიოს მასშტაბით. ეს კონფლიქტი არის კომპლექსური თავისი სტრუქტურით, ჩვენ მოუწოდებთ გაეროს და ყველა ქვეყანას, რომლებმაც შესთავაზეს უკრაინელ ხალხს ჰუმანიტარული დახმარება, რომ გააგრძელონ ეს თანადგომა. ჩვენ უნილატერალური, ანუ ცალმხრივი სანქციების მიმართ ვინარჩუნებთ სკეპტიციზმს და ვიცავთ უდანაშაულო ხალხის უფლებებს საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. ასევე უნდა შევიკავოთ თავი იმ ქმედებებისაგან, რომელიც მოახდენს კონფლიქტის შემდგომ გაღრმავებას და ვეცადოთ მაქსიმალურად, რომ აღვადგინოთ მშვიდობა და უსაფრთხოება. უნდა გამოვნახოთ მშვიდობიანი გამოსავალი დიპლომატიური საშუალებებით ამ რთულ სიტუაციაში და ამას უკავშირდება სწორედ ის მშვიდობიანი მოლაპარაკებები, რომელიც ამჟამად მიმდინარეობს გაეროში. მნიშვნელოვანია, რომ სამართლებრივი უსაფრთხოების შეშფოთებები ორივე მხრიდან იქნას მხედველობაში მიღებული. და ჩვენ მხარს უჭერთ ამ საგანგებო სესიას, განსხვავებულ მოსაზრებებს პატივს ვცემთ. და ერთმა განცხადებამ, რომელმაც გაიჟღერა ამ დარბაზში არის ის, რომ აუცილებელია მშვიდობის მიღწევა. ჩვენი მიზანია, რომ დიპლომატიური მცდელობებით, დიპლომატიური დიალოგებით უნდა აღდგეს მშვიდობა. მშვიდობა წარმოადგენს ჩვენი ორგანიზაციის ბირთვს და ფუნდამენტს. დიდი მადლობა. I thank the distinguished representative of Lao People's Democratic Republic. მადლობთ. I now give the floor to the distinguished representative of Cambodia. კამბოჯას წარმომადგენელს გადავცემ სიტყვას. Mr. President, Mr. Secretary General, მოგესალმებით. Cambodia expresses grave concern ჩემი ქვეყანა შეშფოთებულია ამჟამინდელი სიტუაციით, იმ ფაქტით, რომ უამრავი ადამიანი იტანჯება. ჩვენ გვჯერა
can be achieved. რომ შესაძლებელია მშვიდობის მიღწევა მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი მოლაპარაკებებით და დიალოგით. ყველა მხარე უნდა იქნას ჩართული ამგვარ მოლაპარაკებებში და სამოქალაქო უსაფრთხოება უნდა იქნას უზრუნველყოფილი. ჰუმანიტარული დახმარების უზრუნველყოფა ასევე აუცილებელია უკრაინელი ხალხისათვის. კამბოჯა ხარს უჭერს ამ საერთო ძალისხმევას და ჰუმანიტარული დახმარების გაწევას უკრაინისათვის. ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ ქვეყნებმა უნდა გამონახონ კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების გზები. გაეროს ყველა ქვეყნის ყველა წევრი ქვეყანა უნდა სცემდეს პატივს სხვა ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, თავისუფლებას და დამოუკიდებლობას. ჩემი ქვეყანა აძლევს ხმას ამ რეზოლუციას. გმადლობთ. And now I give the floor to the distinguished representative of Azerbaijan. ახლა გადავცემ სიტყვას აზერბაიჯანის წარმომადგენელს. Mr. President, the situation in and around Ukraine is a source of extreme სიტუაცია which necessitates უკრაინაში არის შემაშფოთებელი, საჭიროებს დაუყოვნებლივ ნაბიჯებს იმისათვის, რომ მოხდეს დეესკალაცია და გამონახულ იქნას მშვიდობიანი გადაჭრის გზები საერთაშორისო სამართლის ფარგლებში. აზერბაიჯანი სწუხს, რომ მიმდინარე კონფლიქტმა უკვე გამოიწვია მძიმე მსხვერპლი, განსაკუთრებით სამოქალაქო მოსახლეობაში. ჩვენ გამოვხატავთ ჩვენს სამძიმარს იმ ადამიანების და ოჯახების მიმართ, რომლებსაც დაატყდა თავს ეს კატასტროფა. სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, სამოქალაქო უფლებები უნდა იქნას მუდმივად დაცული. ჰუმანიტარული კრიზისი მოითხოვს უფრო გაღრმავებულ ზომებს იმისათვის, რომ შემსუბუქდეს ამჟამინდელი სიტუაცია მოქალაქეებზე პირველ რიგში და აქედან გამომდინარე აზერბაიჯანმა ხარი დაუჭირა ჰუმანიტარული დახმარების გაცემას, რაც ეხება სამედიცინო საშუალებებს, სხვა პირველადი მოხმარების ნივთების გადაცემას უკრაინელი ხალხისათვის. სიტუაცია უნდა მოგვარდეს მშვიდობიანი დიპლომატიური გზებით, საერთაშორისო სამართლის ნორმებისა და პრინციპების სრულ შესაბამისობაში, ქვეყნების სუვერენობის, ტერიტორიული მთლიანობის პრინციპების პატივისცემის ჩათვლით. და უნდა შეეწყოს ხელი სახელმწიფოთა შორის თანამშრომლობას, რადგან ის პასუხისმგებლობები, რომლებიც აიღეს გაეროს წევრმა სახელმწიფოებმა, არის უმნიშვნელოვანესი, როცა საქმე ეხება რეგიონული უსაფრთხოებისა და მშვიდობის შენარჩუნებას. აზერბაიჯანი კიდევ ერთხელ აცხადებს მხარდაჭერას დიალოგის გამართვის მიმართ და ხაზს უსვამს პირდაპირი მოლაპარაკებების მნიშვნელობას ჩართულ კონფლიქტში ჩართულ მხარეებს შორის. მინდა მადლობა გადავხადო აზერბაიჯანის წარმომადგენელს. And now I give the floor to the distinguished representative of Belarus. ახლა გადავცემ სიტყვას ბელარუსის წარმომადგენელს. President, მოგესალმებით. Secretary General. The Republic of Belarus will vote against this draft. ბელარუსის რესპუბლიკა ხმას მისცემს ამ რეზოლუციის წინააღმდეგ. ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენი წილი პასუხისმგებლობა იმ მოვლენებისადმი, რომელიც ამჟამად ხდება უკრაინაში. 8 წლის წინ მინსკის შეთანხმებას მოეწერა ხელი.
უსაფრთხოების საბჭომ მიიღო რეზოლუცია ამასთან დაკავშირებით. მაგრამ არც უსაფრთხოების საბჭომ, არც გენერალურმა ასამბლეამ და არც საერთაშორისო საზოგადოებამ მოახერხა ან უზრუნველყო უკრაინის მთავრობის დარწმუნება იმაში, რომ შეესრულებინა ამ დოკუმენტის მთავარი პრინციპები. უკანასკნელი 8 წლის განმავლობაში უკრაინაში გაღურულდა სამოქალაქო ომი და მისმა წარმომადგენლებმა უარი თქვეს მოლაპარაკებების მაგიდასთან დამსხდარიყვნენ, ჩართულიყვნენ დიპლომატიურ მოლაპარაკებებში და გამოიჩინათ თავიანთი სამართლებრივი ინტერესები, გამოიხატათ საკუთარი სამართლებრივი ინტერესები. უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში დონეცკში ადამიანები იხოცებოდნენ, ძირითადად მოქალაქეები, ხანშესული ადამიანები, ქალები, ბავშვები. ჩვენ ხედავთ ამ რეზოლუციის მონახას, რომელიც არ იქნა დაცული, რომელიც და მე მოვუწოდებ ყველას მინსკის შეთანხმების შესრულებისკენ. აქ ჩნდება ერთგვარი შეკითხვა ამ რეზოლუციას დაყრდნობით. სად იყავით 8 წლის წინ, ამ 8 წლის განმავლობაში რატომ არ გამოიჩინეთ ინიციატივა ან ძალისხმევა იმისათვის, რომ უზრუნველყოთ ამ რეზოლუციის პრაქტიკაში დანერგვა. ამერიკის შეერთებული შტატები და კანადა, რომელიც თავს თვლის დემოკრატიის სტანდარტად და ოქროს სტანდარტად, რეალურად აკეთებდა ძალიან ცუდ საქმეს. და ძირს უთხრიდა საერთაშორისო საზოგადოებას, საერთაშორისო საზოგადოების მშვიდობას. To the criminal activities of the Ukrainian authorities. They ask us, why are you recalling the events of the past? ხშირად შეიძლება ამკითხოთ, რატომ ვიხსენებ წარსულის მოვლენებს მაშინ, როდესაც ამ მომენტში ადამიანები იღუპებიან კონფლიქტში. ჩემი პასუხი არის საკმაოდ მარტივი. შევხედოთ მეორე მსოფლიო ომისაგან მასწავლ გაკვეთილებს, გამოტანილ დასკვნებს. ნებისმიერი ნაპერწკალი ნეონაციზმისა უნდა იქნას დაუყოვნებლივ ჩახშობილი და ეს ასეც მოხდა ისტორიის განმავლობაში და ის რაც ხდება დღეს არის კიდევ ერთი ნათელი დემონსტრირება ორმაგი სტანდარტებისა. და ორმაგი სტანდარტების დადასტურება ამერიკის შეერთებული შტატებისა და მისი მოკავშირეების მხრიდან, რომელთა დანაშაულმა უკვე გამოიწვია 100,000-ობით ადამიანის მსხვერპლი იუგოსლავიაში, ერაყში, ლიბიაში და ავღანეთში. ჩვენ კატეგორიულად ვარვყოფთ ბრალდებებს ბელორუსიის წინააღმდეგ, რომ ჩვენ ჩართულნი ვართ უკრაინის წინააღმდეგ ომში. დაგიმხელთ ერთ საიდუმლოს, დიახ, ჩვენ ვართ ჩართულნი გარკვეულწილად პრეზიდენტი ბელორუსის პრეზიდენტი ცდილობს, რომ აღადგინოს კონტაქტი რუსულ და უკრაინულ მხარეებს შორის. ჩვენ ჩართულობა შემოიფარგლება სწორედ ამით. ჩვენ ვცდილობთ მოლაპარაკებების ორგანიზებას რუსეთის ფედერაციასა და უკრაინას შორის და ვაკეთებთ ყველაფერს, რათა უზრუნველყოთ, რომ ეს მოლაპარაკებები გაიმართოს. ჩვენ ვუსურვებთ მოლაპარაკებებში ჩართულ მხარეებს წარმატებას და ვხედავთ, რომ ბევრ ქვეყანას არც უთქვამს არაფერი ამ მოლაპარაკებების შესახებ. არასოდეს მოიხსენიებენ ჩვენი ქვეყნის სახელს პოზიტიურ ან თუნდაც ნეიტრალურ კონტექსტში, რაც არის შემაშფოთებელი ჩვენთვის. და მინდა მოგმართოთ კითხვით. უბრალოდ არ გინდათ, რომ აღნიშნოთ ბელორუსიის როლი, თუ არ გსურთ, რომ ეს მოლაპარაკებები წარიმართოს წარმატებულად. მას შემდეგ, რაც კონფლიქტი იქნა წამოწყებული უკრაინაში, ბევრმა ქვეყანამ დაუყოვნებლივ გამოიყენა მათი სხვადასხვა ინსტრუმენტი სანქციების შემოსაღებად. და ეს ქვეყნები იქნებიან სრულად პასუხისმგებელნი იმაზე,
თუ რა გავლენას მოახდენს მსოფლიო ეკონომიკის გაუარესებაზე გრძელვადიან პერსპექტივაში და გამოიწვევს აუცილებლად სოციალურ პრობლემებს და შიმშილს თქვენს ქვეყანაში და იმ ქვეყნებში, რომლებიც ათასობით კილომეტრით არიან დაშორებულნი ბელორუსიისაგან. ის სანქციები, რომლებიც გამოაცხადეთ, არ არის მიზანმიმართული. ამ სანქციების მიზანი არის ეკონომიკის მოგუდვა, ასე ვთქვათ, და გლობალური ეკონომიკის დაზიანება. ეს არის ეკონომიკური ომი, რომელიც მიმდინარეობს, ეს არის ყველაზე ცუდი მაგალითი ეკონომიკური და ფინანსური ტერორიზმისა. ზოგიერთი ქვეყნის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათი საზღვრები არის სრულად ღია უკრაინელებისათვის და იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც სურთ უკრაინის ტერიტორიის დატოვება და ამ ეგრეთ წოდებულ ღია საზღვრებზე ბელორუსიისა და რუსეთის მოქალაქეები ვერ გადავიდნენ. ეს არიან ხანში შესული ადამიანები, რომლებიც ცდილობენ უკრაინის ტერიტორიის დატოვებას კონფლიქტის შედეგად და უკრაინელი ხელისუფლების წარმომადგენლები არ უშვებენ მათ ტერიტორიიდან. რუსები და ბელორუსის მოსახლეობა, რომელიც ცხოვრობს უკრაინაში, ფაქტობრივად ტყვეებად არიან ჩავარდნილნი. ჩვენ ასევე რასიზმისა და დისკრიმინაციის მსხვერპლნი ვართ. პოლონეთის საზღვრების მასშტაბით პოლონელებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ბელორუს სტუდენტებს და დააბრუნეს ისინი უკრაინაში, რომლებიც შემდგომ განთავსდნენ რუმინეთში გერმანელთა ბანაკში. მე ვიღებ დიდი რაოდენობით ინფორმაციას ბელორუსელი მოქალაქეებისაგან, ასევე იმ საელჩოებისგან, რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში გვაქვს. და ჩვენის მხრივ მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ქვეყნის საზღვარი არის ღია, ჩვენ მზად ვართ მივიღოთ როგორც რუსი, ასევე სხვა ეროვნების მოქალაქეები უკრაინელების მხრიდან. რათა გაუწიოთ მათ ჰუმანიტარული დახმარება, უზრუნველყოთ ჰუმანიტარული კორიდორი მათთვის. ან თუნდაც მივცეთ მათ ბელორუსიის გავლით სხვა ქვეყანაში გადასვლის საშუალება. ჩვენ უკვე გვქონდა ოფიციალური კონტაქტი, გადაუგზავნეთ თხოვნა ამასთან დაკავშირებით წითელი ჯვრის წარმომადგენლებს მინსკში. ასევე შეშფოთებულნი ვართ უკრაინაში უცხოელების წინააღმდეგ ჩადენილი ძალადობით. იარაღის უკონტროლო გავრცელებამ უკვე გამოიწვია ძალადობის კიდევ უფრო გაღრმავებამ. ჩვეულებრივი ადამიანები არიან ამის მსხვერპლნი. მაგალითად, ის ადამიანები, რომლებიც სატვირთო მანქანებით გადაზიდავენ გარკვეულ ტვირთს, ემსხვერპლნენ თავდასხმებს იმ ადამიანებისგან, რომლებსაც ჰქონდათ იარაღი. რატომ ხართ ჩუმად ამ ყველაფრის შესახებ? ბელორუსიამ დაკარგა საკუთარი მოსახლეობის მესამედი მეორე მსოფლიო ომის განმავლობაში და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ომის მნიშვნელობა, მისი სიმძიმე საკუთარ თავზე გამოვცადეთ. ჩვენ ვუსამძიმრებთ იმ ადამიანებს, რომლებიც დაიღუპნენ და მხოლოდ მოლაპარაკებები შეძლებს ბოლო მოუღოს ამ სისხლისღვრას. ბელორუსიამ უკვე გააკეთა ყველაფერი, ისე გაკეთებად შეეძლო იმისათვის, რომ კონფლიქტი მშვიდობიანად მოეგვარებინა. ნებისმიერ ომში ყოველი მხარე მოქმედებს საკუთარი სიმართლის შესაბამისად. ყოველ ომს აქვს საკუთარი დინამიკა და რაც უფრო ღრმავდება ომი, მით უფრო ტრაგიკული ხდება, რასაც თვალყურს ვადევნებთ დღესდღეობით. ჩვენ ყველანი ვიხრჩობით ტყუილებისა და დეზინფორმაციის ზღვაში, რომელიც ვრცელდება ინფორმაციული ტერორისტების მიერ. The vast majority of these at the same time are sitting comfortably in armchairs in offices. ამ ტერორისტების დიდი უმრავლესობა
კომფორტულად არის მოკალათებული საკუთარ სავარძელში, ოფისებში. და ცოტა ხანში შეიძლება მხარის დაუჭირონ კონფლიქტების მშვიდობიანად მოგვარებას. ეს რეზოლუცია უნდა მოიცავდეს დამატებით პარაგრაფებს, რომელიც უნდა იყოს რომელიც უნდა მოუწოდებდეს ძალადობის დაუყოვნებლივი შეწყვეტისკენ ჩართულ მხარეებს და მოლაპარაკებებისკენ. მე ვიცი, რომ ყველა თქვენგანს გაქვთ შესაბამისი ინსტრუქციები თქვენი დედაქალაქებიდან. მე ასევე ვიცი, რომ ბევრ თქვენგანზე ზეწოლა მოახდინა თქვენმა ხელისუფლებამ. მე არ მაქვს არანაირი ილუზია იმასთან დაკავშირებით, თუ რა იქნება ამ ხმის მიცემის შედეგი. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე გთხოვთ, რომ კიდევ ერთხელ დაფიქრდეთ და ხმა მისცეთ თქვენი სინდისის შესაბამისად. მიუხედავად იმისა, რომ მან შეიძლება დაგაკარგინონ თქვენი სამსახურიც კი. გმადლობს. I thank the distinguished representative of Belarus. And now I give the floor to the distinguished representative of the United States. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელს. Mr. President, Mr. Secretary General, მოგესალმებით. my fellow delegates, to all those who dedicate themselves მოგესალმები ყველას, to the noble ვინც mission მიმართავს საკუთარ of this ძალისხმევას ამ institution. ინსტიტუტის კეთილშობილი Today we მიზნისაკენ. call on დღეს Russia ჩვენ მოვუწოდებთ to რუსეთს, stop რომ its შეწყვიტოს unprovoked, საკუთარი unjustified, გაუმართლებელი unconscionable war. ომი. Call on Russia ჩვენ მოვუწოდებთ to რუსეთს, respect რომ the პატივისცეს and territorial უკრაინის ტერიტორიულ integrity მთლიანობას of Ukraine. და სუვერენობას. We call on another neighbor of Ukraine. ჩვენ ასევე მოვუწოდებთ უკრაინის კიდევ ერთ მეზობელს, ბელორუსიას, რომლისგანაც ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ განცხადებები, რომ შეწყვიტოს ომის მხარდაჭერა და შეწყვიტოს საკუთარი ტერიტორიის გამოყენება იმისათვის, რომ ეს აგრესია კიდევ უფრო გაღვივდეს. დღეს ჩვენ ვდგავართ ერთად, რათა პასუხისმგებლობა დავაკისროთ რუსეთს საერთაშორისო სამართლის დარღვევისათვის და პასუხი გავცეთ ადამიანის უფლებების უპრეცედენტო დარღვევისთვის უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში. ეს არის ნამდვილად ექსტრაორდინალური მომენტი. პირველად 40 წლის განმავლობაში უსაფრთხოების საბჭომ მოიწვია საგანგებო სპეციალური სესია გენერალური ასამბლეის ფარგლებში. Most of the men and women fighting in Ukraine were not even born the last 40 time the წლის United წინ Nations მოხდა ეს came ბოლოს. together in this მაშინ, way როდესაც to unite for peace. And I would venture ის თაობა, that many რომელიც of the დღეს people in იბრძვის this უკრაინაში, room were not born when that ძალიან happened. ახალგაზრდები იყვნენ. But a few of the eldest Ukrainians and მაგრამ Russians might ხანში recall a შესული moment უკრაინელები like this. ალბათ იხსენებენ, A moment რომ when იყო one დადგა ის aggressive მომენტი, როდესაც European nation ერთმა აგრესიულმა invaded ევროპულმა another სახელმწიფომ without provocation, განახორციელა claimed the მეორეზე territory of თავდასხმა, რათა მიეტაცებინა მისი ტერიტორიები. ეს იყო მომენტი, როცა ევროპულმა დიქტატორმა გამოაცხადა, რომ ასურდა საკუთარი იმპერიისათვის ძველი დიდების დაბრუნება. ეს იყო თავდასხმა, რომელმაც გამოიწვია ომი, იმდენად დამანგრეველი, რომ ის გავრცელდა მთელს კონტინენტზე. At more than any other point in recent history, და the დღეს United Nations is being გაერო challenged. დგას უზარმაზარი გამოწვევის წინაშე. თუ გაეროს აქვს It is to prevent war. მიზანი, ეს მიზანი არის ომის თავიდან აცილება, ომის დაგმობა, ომის შეჩერება. That is our job. ეს არის ჩვენი ამოცანა დღეს. ეს არის ის ამოცანა, რომლისთვისაც თქვენ გამოგგზავნეს აქ, არა მხოლოდ თქვენი ხელისუფლების წარმომადგენლების, არამედ თქვენი მთელი კაცობრიობის სახელით. ძალიან ბევრი რამ მოხდა სწრაფად. It was barely a week ago. თითქმის ერთი კვირის წინ ერთ ღამეში პრეზიდენტმა პუტინმა განახორციელა სრულმასშტაბიანი სამხედრო თავდასხმა ჩვენს მოკავშირე უკრაინულ სახელმწიფოზე და მაშინვე გაერომ სცადა დეესკალაცია, დიპლომატიური მოლაპარაკებების წარმართვა
უსაფრთხოების საბჭომ განიხილა მშვიდობა და ამის პარალელურად პუტინმა გამოაცხადა ომი. უკრაინამ დაიცვა საკუთარი თავი, მამაცურად შეუპოვრად, როგორც პრეზიდენტმა ბაიდენმა განაცხადა გასულ ღამეს, პრეზიდენტი პუტინი წააწყდა კედელს, შეეჯახა კედელს, რომელზეც წარმოდგენაც არ ჰქონდა. ეს არის კედელი აღმართული უკრაინელი ხალხის მათი სიმამაცის შედეგად. მაგრამ ამ თავდასხმას აუცილებლად ექნება დამანგრეველი შედეგები. რუსეთმა დაბომბა საცხოვრებელი შენობები. რუსეთმა დაბომბა რელიგიური თავშეყრის ადგილები, საავადმყოფოები, ბაღები. მისმა თავდასხმებმა გამოიწვია არაერთი ადამიანის უსახლკარო ქცევა. ჩვენ მადლობას ვუხდით ყველამ ქვეყანას, რომლებმაც გახსნეს საკუთარი საზღვრები და მთელი გულით მიიღეს ის ადამიანები, რომლებმაც დატოვეს უკრაინა. და დევნილთა სააგენტოს გადაწყვეტილებასაც ვემხრობი, რომლის მიხედვითაც უნდა უზრუნველყოთ ჰუმანიტარული დახმარება ნებისმიერი დევნილისათვის მიუხედავად მათი ეროვნული წარმომავლობისა, ეთნიკური წარმომავლობისა. რუსეთმა შეუქმნა დამანგრეველი შედეგები 100,000-ობით ადამიანს და ამჯერად კვლავ სამხედრო კამპანიისათვის. ჩვენ ვნახეთ რუსული ძალებისა ამსახველი ვიდეოები, რომლებიც ლეტალურ იარაღებს გადაზიდავენ უკრაინული საზღვრების მიმართულებით. ეს არის ვაკუუმის ბომბები, რომელიც მაკრძალულია ჟენევის კონვენციის ფარგლებში. ჩვენ 40 მილის დისტანციაზე გაშვებული რაკეტებიც ვნახეთ სხვადასხვა ვიდეოებზე. პუტინი ემუქრება ფინეთსა და შვეიცარიასაც კი თავდასხმით და ომის ფარგლებში გადადგმული ყოველი ნაბიჯით რუსეთმა დააღალატა გაეროს მთავარი პრინციპები. რუსეთის ქმედება ეწინააღმდეგება გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მთავარ პრინციპებს. მთელი მსოფლიოს გარშემო ადამიანები არიან ერთიანი იმ გადაწყვეტილების ფარგლებში, რომელიც უნდა მიიღოს დღეს გაერომ. უნდა გავაპროტესტოთ რუსეთის მიერ წამოწყებული ომი, ვინგეთ უკრაინის გვერდით სოლიდარულად. ეს არის პროტესტი მშვიდობისათვის. ბანგკოკიდან ბუდაპეშტამდე, ბერლინიდან სიდნეიმდე და კეიპტაუნამდე, მოსკოვსა და მინსკშიც კი ადამიანები გამოხატავენ პროტესტს და მოუწოდებენ პრეზიდენტ პუტინს, რომ შეწყვიტოს ეს თავდასხმები. რუსი ხალხი თავად მოითხოვს იმას, რომ შეწყდეს ეს ომი. და ისინი ცდილობენ მიიღონ პოტენციალთან პასუხით, რამდენი ადამიანის სიცოცხლე უნდა შეეწიროს მის ამ იმპერიალისტურ ნაბიჯებს. ამ რუს ხალხს მე მინდა მადლობა გადაუხადო, რომლებიც აპროტესტებენ ომს, აპროტესტებენ უსამართლო, არასაჭირო დაპირისპირებას. თქვენი ლიდერები გატყუებენ, არ დაუჭიროთ მხარი ომს, გააკეთეთ ყველაფერი, რაც თქვენ შეგიძლიათ და დატოვეთ ტერიტორია თუნდაც პროტესტის ნიშნად. ეს პასუხისმგებლობა სულად ეკისრება პუტინს.